რა არის კოკობზიგობა? კოკობზიგობა არის, აი როცა ბევრი ბავშვები იქნებიან ბუზები და ერთი ობობა და როცა ობობა გაიღვიძებს, მაშინ ეს ბუზები უნდა გაშეშნენ და რომელიც გაინცრევა, ის უნდა წაიყვანოს და შეჭამოს. თქვა კოკო არის ბიჭის სახელი. ერთი ბავშვი იქნება, თქვა კოკო და თქვა რაღაც ბზიკი. სულ გართობა რო გიყვარს და აი მაგალითად სკოლაში რო არ გინდა წასვლა რამე გაკვეთილზე, არ გინდა რო ის გაკვეთილი ჩატარდეს და აი მაგალითად რო სკოლაში ეს რო ისვენო და გაერთო. კოკოზე კომა იქნება კოხის ნაკმენი. კოკობზიკობა არის ნიშნავს ზარმაც ადამიანს. რას ნიშნავს ტრანსფორმაცია? ტრანსფორმაცია აი მანქანების კანონს. მანქანების კანონს, როცა აი მანქანები წეს თუ და არ ყვევენ პოლიციაში რო წავლენ და აი გამას. რობოტები აკეთებენ ტრანსფორმირებას. რობოტი არის და ტრანსფორმირდება თითვინავათან მანქანად. სვანაირად რო გადაიქცევა, მაგალითად შეიძლება აი მაგალითად აი ხა მე ხო აი ეს პერიოდი და ეს ერთი სეზონი ვსწავლდი ძალიან ჩამოჩენილი ვსწავლდი ან რაღაც აი ჩვენთან ქულები არის რა და 5 6 ეგეც 7 და ამებს ვიღებთ და აი მაგალითად ეხა ძალიან გამოვასწორე და ავიწყე 10-იანების და 9-იანების კიფები. ტრანსპორტები ერთად რომ შეიკრიფებიან.